Батумში დასრულდა საჭადრაკო კლუბ ნონას მიერ ორგანიზებული სასკოლო საჭადრაკო ფესტივალი, რომელსაც ჩვენი ქალაქის მოსწავლეები მონაწილეობდნენ 23 სკოლიდან. Ფესტივალი სამ ეტაპად ჩატარდა. Პირველ ეტაპში და სასკოლო შეჯიბრებას მოიცავდა. Მომდევნო ორი ეტაპი კი ფინალური იყო. Ტურნირი როგორც პირად, ასევე გუნდურ შეჯიბრებაში გაიმართა. Ფესტივალი ტრადიციულია და 2019 წლიდან იმართება. Დასრულდა სასკოლო ჩემპიონატი, გავხდი მედალოსანი, ძალიან საინტერესო ტურნირი იყო, შემხვდა ძლიერ და სუსტი მოწინააღმდეგეებს, საბოლოო ჯამში ვიტყვი, რომ საინტერესო ტურნირი იყო და კარგი იქნება თუ კიდე ჩატარდება ასეთ ბევრ ტურნირებში. Это был очень хороший турнир, мне очень понравилось играть. Ძალიან კარგი ტურნირი იყო. Момцос ჭადრაკის თამაში ბევრი მეგობარი შევიძინე აქ. უკრაინიდან ვარ, მეოცე უკრაინულ სკოლას წარმოვადგენდი. Კარგი იქნება თუ ასეთი ტურნირები ხშირად ჩატარდება. Ორიათას რამეც წელს ჩაეყარა ამ პროექტს საფუძველი, მას შემდეგ ტრადიციული გახდა და ყოველ წელს ტარდება. პროექტი საკმაოდ პოპულარული ხდება, წლიდან წლამდე იზრდება მსურველთა რაოდენობა. წელს 23 სკოლა ღებულობდა მონაწილეობას, რაც ასიხარულო გაორმაგებულია სკოლების რაოდენობა. საკმაოდ წარუმატგენლობითი გამოვიდა ეს ღონისძიება. Თარ 12 საათი ამით დასრულებულია, 15 საათამდე გემშვიდობებით.